მოგესალმებით, მე დღეს ავიკითხავ გერმანელ ფილოსოფოსის გეორგ ჰეგელის ციტატებს, სანაც ავიკითხავ, გეტყვით რომ თუ ჩემი ვიდეოები და არხი მოგწონთ, შეგიძლიათ ჩემი არხი გამოიწეროთ, დაბლა ციტატა წერია subscribe, დააწყებით მაგას და გამოიწერთ არხს. მაშასე დავიწყოთ. განათლებული ხალხთა ჭეშმარიტი სიმამაცე მდგომარეობს თავგანწირვისათვის მზადყოფნაში სამშობლოს გულისათვის. ადამიანის სხვა არაფერია თუ არა მისი საქმეების რიგი. ქვეყანა დიადი არაფერი ხდება გატაცების გარეშე. უზნეო ქცევათა შორის საერთოდ ყველაზე მძიმე უზნეობაა, რომ ბავშვებს მოექცე როგორც მონებს. ყველაზე დიდი მოთხოვნილებაა ჭეშმარიტების დაუფლების სურვილი. პასუხები კითხვებზე, რომლებსაც ფილოსოფია უპასუხოდ ტოვებს, იმაში მდგომარეობს, რომ ისინი სხვანაირად უნდა იქნას დასმული. უხასიათო კაცი ვერასოდეს ვერ მივა გადაწყვეტილებამდე. ვისაც დიადის მიღწევა სურს, თავი უნდა შეიზღუდოს, ხოლო ვისაც სურს ყველაფერს მიაღწიოს, ვერაფერს ვერ მიაღწევს. რამდენადაც აუცილებელია ნებისყოფა გონიურული მიზნის მიღწევისას, იმდენად სიჯიუტე საზღარი და ამაზრზენია. მოკლეთქმული ზნეობრივი აფორიზმები განამტკიცებენ ადამიანში მოვალეობის გრძნობას, ცხოვრებისეულ სიბძნეს, თვალსაზრის ამკვიდრებენ. ჭეშმარიტება იბადება როგორც მწვალებლობა და კვდება როგორც გაურკვევლობა. იმის მტკიცება, რომ სამართლიანობა სურს ყველაფერი თანაბარი იყოს, სიცრუეა, ყოველ ადამიანს სამართლიანად სურს ჰქონდეს საკუთარი. ბედნიერია ის, ვინც საკუთარი ცხოვრება საკუთარი ხასიათის მიხედვით ააწყო. ის კითხვები, რასაც ფილოსოფია ვერ სცემს პასუხს, არ არის სწორად დასმული. აი ესე იყო გერმანელი ფილოსოფოსის ჰეგელის ციტატები. ვისაც გაინტერესებთ ჰეგელის ციტატები და ზოგადად გერმანელი ფილოსოფოსის ციტატები, ერთ-ერთი წარმომადგენელი იყო კლასიკური ფილოსოფიის ჰეგელი, ვისაც ეს გაინტერესებთ, გირჩევთ რომ ნახოთ ეს ვიდეო. კარგ ბრძანებით.